პარტია თავისუფალი საქართველოს წინასაარჩევნო კამპანია აჭარაში პარტია ზღვისპირეთში ოფისებს ხსნის. დღეს ბათუმსა და ქობულეთში ოფისების გახსნას პარტიის ლიდერები კახაკუკავა და ალექსანდრე შალამბერიძე ესწრებოდნენ. გარდა ამისა, შეხვედრა გაიმართა ქედაში, სადაც მოსახლეობას პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნეს. ჩვენ ვართ ეროვნული პარტია და მოსახლეობას გვინდა უთხრათ, რომ პირველი პრიორიტეტი რაც აქვს ქვეყანას გასაკეთებელი, რომ ეროვნული ძალა უნდა მოვიდეს პარლამენტში და კონკრეტულად აჭარასთან მიმართებაში ახლა ჩვენ რამდენიმე ინიციატივა თქვენ უსმენთ გავააჟღერეთ, უნდა მოხდეს თურქული გავლენის შეზღუდვა. სოფლის მეურნეობა, რუსეთის ბაზარზე გასვლა და დასაქმება ერთიანად უნდა განიხილოს ამ პარტიამ და მაშინ უფრო მისაღები იქნება ჩემთვის ამ პარტიის პროგრამა და წესდება.